კლაუჩას რასაუბრებით, ბიულეტენი აიღეს. აქ მოაწე, ანუ შემოხაზავ შენს მისასვლელ კარტას და მე გამოვიდა თაგეცი და ჩავდე პარალელურად. შენაბა ჰარულობის პრინციპს ვიცავთ ყველა. სურათებს ვინიღებს. სად არის ეს სურათი? პირველი ამორჩევა. შენ დარჩები კუთხთან და ლანა მეორე ბავშვი მეათე კლასე დროზე. ლანა ფეხოთი. მე მიყვარ. მიდი. სურათები. Thank you.
თორნი დანარჩენები არ ვიყავ.